მაგრამ ეს ერთი რაღაცა გააკეთეთ ამ შემთხვევაში მაგისტრის მაგრამ ნებისმიერი რაღაცისთვის რაც აუთენტურობას მომცანს იმას კი არ ან მე რაც მეწერა ფაქტურად იგივე რაღაცა გამოვა რა შეცდომა რომ ყოთა ოღონდ მარცხენა მხარეს იმ შეცვალო ხო გასაგებია ანუ ფორმალურობა გააკეთეთ იმისი რისი მიღება მინდა მაგისტრთან აი ეს რომ კონდეს რას მიიღებდი მარცხენა მხარეს ხო და ოღონდ ამას აგიხსნით იმაზე რა ქვია ხო ანუ ამ საშინაო დაავადებას შემდეგ ლექციაზე აგიხსნით ამ ფაზებს რა და სემინარზე მე მგონი და ეს შეიძლება და მაგალითს დააბერ არის ხო კი და ანუ ბანდა დავწერა და აი 25